გასაგებია მეგობრებო, დღეს უნდა მოგიყვეთ თუ საიდან გავიცანი კორალ კლაბის ამბავი. კორალ კლაბის ამბავი გავიგე ქალბატონი ელენე ხარაშკოვასგან. ის არის ჩემი მწვრთნელი და ჩემი მეგობარი. მე ის ძალიან მიყვარს და ძალიან დიდ პატივს ვცემ. თავიდან დავიწყე წყლის დალევა, იქამდე სანამ ჩემს ოჯახს არ დაჭირდა პროდუქტი. რაღაც პატარა დროის მონაკვეთზე, სულ რაღაც ნახევარ წელიწადში, ამ პროდუქტმა იმდენად მომხიბლა, საერთოდ ვინც მე მიცნობთ, გეცოდინებათ, ალბათ იცით, რომ თუ მე რამე არ მომეწონება, არასდროს არავის არ ვეტყვე და არასდროს არ გავაკეთებდი რეკლამას. მე ნამდვილად დამეხმარა ეს პროდუქცია და ძალიან მინდა, რომ ყველამ გაიგოს მასზე. მეორე, რატომ გადავწყვიტე აქ დარჩენა? მე ძალიან ბედნიერი ვარ, სულ რაღაც ნახევარ წელიწადში იმდენად მომხიბლა ამ პროდუქტმა, არა მარტო ჩვენ უფროსებს დაგვეხმარა, არამედ ჩემ პატარა 4 წლის ბავშვს. მაგიტომ ვიფიქრე, მე თუ პროდუქტი მომწონს, მე შემიძლია სხვასაც შევთავაზო. რომელი პროდუქტი მომეწონა ყველაზე ძალიან ამ კომპანიაში? ყველაზე ძალიან მომეწონა პროდუქტი დეტოქსი. დეტოქსის მერე თავი ვიგრძენი ძალიან სუბუქად. დეტოქსის მერე აღარ ვსვამ ტკივილგამაყუჩებლებს, რაზედაც ძალიან კმაყოფილი ვარ და მინდა რომ თქვენც გაიგოთ ამ პროდუქტზე. ღმერთი თქვენსკენ.